სულიყავით იქიდან რომ შევედით გადავწიეთ რაღაცა ხეები გადავასუფთავეთ ვნახეთ რომ ერთი ბოძი იყო დიდი ბოძი და დაკაწრული იყო ზედ რაღაცა ჩამოვედით მე და მამიდას ვკითხეთ რომ მამიდა რა იყო რაღაც გვეგონა იყო პატარებს რაღაცა აღმოვაჩინეთ იეროგლიფები თუმცა ეს საინტერესო საგვარეულო იეროგლიფია ნამდვილად და რა არის ეს რა შეიძლება იყოს და მამიდამ ძალიან უბრალოდ სხვათაშორის გითხრა რომ ეგო თქვენ პაპაბესარიონ ზამთრობით ქაღალდი რო გაუთავდებოდა მაგ დედაბოძე კაწრავდა ლექსებსო და მე ხოლმე ქაღალდზე გაზაფხულზე რო იყიდა და მე ქაღალდზე წერდაო და ეს ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენთვის და გავუკვირდა ცოტა რომ ქაღალდი როგორ უჭირდათ ისე დედაბოძე კაწრავდა და იყო შემთხვევა თურმე პაპაბესარიანი როდესაც ხნავდა და თქვა მუზა ეწოდა ხმის დროს ჩაჯდებოდა ნახნავში აი ხარები მიყავდა და მამიდა მეტყოდა რომ ბრტყელი ხელი ქონდა და ზოგჯერ ჭკუმი ქვია ხელსურულად აი ჩალის ჭხირს მყარჩხირს და ზედი გაწრავდა ხელზეც რომ უცებ ეს განწყობილება ასე ვთქვათ არ დაკარგული იყო და მე როდესაც გუთანს და ხალხს ამ საქმიანობას მორჩებოდა შემდეგ რომ ეს გაეგრძელებინა და აი ასეთი რაღაცა ბიოგრაფიები და ამას მე დავასრულებ აი ამ თემას ჩემი გვარის შესახებ ლექსით რომელიც უძღვენი ჩემი გარდაცვლილი ძმის ხსოვნას შავი დილა ნისლის წრის თოვს იქნებ ახლა გუდელას თავის წილ ნატრას დატკივილს ვამენ სიკვდილმაც უთენა ლოცვით უწამლებ წამებად ოხრას სხეულში მიმავლულს როგორც ყოველთვის უფალო სიკვდილით სწავლობ სიყვარულს დაზრება მიწის ყვავილი უცაბეთ თოვლის ფართალი სულის საოხად დარჩება ლექსი ცხელი და მართალი შავი დილაა შავად წრის თოვს იქნებ ახლა გუდელას თავის წილ ნატრას დატკივილს ვამენ სიკვდილმაც უთენა